ფინალის ბოლო ეტაპი. აბა. მე ხელში მიჭირავს სამი სიტყვა, რომელიც თქვენ უნდა აირჩიოთ. და შემდეგ ამ სიტყვაზე, რაც შეიძლება მეტი სიმღერა უნდა წაიღინოთ ერთ წუთში. წამზომი, რა თქმა უნდა, იქ ჩაირთვება. რამდენი ქულა გვემატება? ეს ტური არის 500 ქულია. ასე რომ ტყუილად არ მოთხარი მე ქალბატონ ნატოკას და ქალბატონ ნანულის, რომ ყველაფერი შეიძლება რადიკალურად შეიცვალოს. შეიძლება გამარჯვებულები გახდეს სწორედ ისინი. ეს აღარ ჭირდება. თქვენ კარგად ხართ, რა უნდა გითხრათ. ეს აღარ ჭირდება. ხო, პირველ სიტყვას ირჩევენ ლიდერები, რა თქმა უნდა. და უნდა მითხრათ, რომელია თქვენი ფერი. გინდათ ხელი დაადეთ. ესე ვქრათ. შარიგი, ბარიგი. რომელიც უფრო დაგიცახე. ყვითელი. მეც მას ვფიქრობ. ყვითელი და თქვენი სიტყვა არის ფერები, ანუ ნებისმიერი ფერი სიმღერაში. Yeah, yellow submarine. Yellow submarine. ისა. ქვეყანაშია ფერები მუქი. კი ბატონო, ორი. ამ ჩვენ დროშებს თინიკო არის. კი ბატონო, სამი. ოთხი. ფერს ბოთლები. ყვითელი ფოთლები. კალინა კრასნაია. ისა. სინი პლატოჩიკ. კი ბატონო. თეთრი რამდენ ქართულ სიმღერაში შედის? გარიჟრაჟის კომკავშირლებო თქვენ. თეთრი, თეთრი ვარდები. თეთრი ვარდები. ღერიან. ყაყაჩოსას იწითლია. წაიღეგინეთ. ეგ რომელი სიმღერაა? ეგ რომელი სიმღერაა? დრო მოიწურა. მაგრამ კარგი შედეგია 8 სწორი პასი. მიოცავ. და ჩვენი შემდეგი ყვილი. არა, ესენია. ნათია და ია. ქალბატონი ნათია და ქალბატონი ია. თქვენ ირჩევთ ფერს. ვარდისფერი ფერი იყოს. ვარდისფერიო. ყვავილები, ყვავილი, ნებისმიერი და მე კარგე, ყვავილების ქვეყანა. ორი. ნებისმიერი ყვავილი შეიძლება? კი, კი. ვარდები არ არის, არა? იაც შეიძლება, მაგრამ. ია, ჩემო. უნდა წაიღიმღეროთ. ხო, კი ბატონო. აი მე დედა. მითხარი? მითხარი, ისე მითხარი. მოიცეთი წუთი. მე საყვა. შოუშა, ნებისმიერი ქვეყანა გიმარია. მოიცეთი. არა, ყვავილების ქვეყანა არ გვიმღერია. იყო, იყო. ვარდები აქ არიან. აბა რა ვარძე რამდენი? იასამანია ე კარგა ფერი. ესეც და ისიც და ორი იასამანი. გული ამიმღერდა ცისფერ სავანეში, ასე თუ არის იასამანი. ზამბახები. მიდით იასამანი. გული ამიმღერდა ცისფერ სავანეში. ასეც იმაზე. ორი სევდიანი ჩავალს ამერ თუ არ ჩამაყვა იასამანი. არა, იასამანი უნდა გაიგო. აი მე ამაიწურა. 8 სწორი პასუხი თქვენს. აი მე რა სხვა მაინც ყოფილიყო. აბა თქვენი სიტყვა მასახში მიდა შეიძლება დედა მინდა მე წიწადე თქვენი სიტყვა ნუ სიტყვა რა თქვენ შეგხვდათ მე მეყარი ხო სპილესო ზათხარ ქალის სახელები წავიდა ნანა მე რატო დაიბადე ნანა საქართველოს მანანებო მანანა ვარ ნანანა ყველაზე ძალიან ხო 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 ეისა ია ია თვალებ ღია ის ხო ვიცი ეგ ყავილია ია სახელია ია ის ხო შეიძლება ვაი მარინა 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 ჩემ ჩემი სიყვარული ხა მოიცადე და ჩქარა ნუ გაგარხა ბევრს კარგია აბა ისა я люблю тебя марина деви тара და გავიხსენე და გაგახსენე ქართული მარტო ის არ ა ნატალია ნატალია შენიკოც და წამალია შეძლვა ნატალია არის აბა ხა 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 ერთიც ნათია ჩო ნათია ნათია ჩო ნათია რადგან ორივე წყოს გაქვთ 8 სწორი პასუხი ის 500 ქულა იყოფა ორად მაგრამ გამარჯვებულები არიან ეკამ ჯავანაძე და ნანა შანია ბრავო გასახურებულა ფანტასტიკურად არაჩეულებრივად იმაშეთ ყველა ყველა ბრავო ბრავო ერთ-ერთი საუკეთესო მელომანი გამოვიდა ნამდვილად ფანტასტიკურები ხარ არაჩეულებრივი ხარ არაჩეულებრივები ხარ ყველა კიდევ რამეა
აბა გიხარი 1180 ქულა გაქვთ შესაბამისად 1180 ლარი რასო ამბობ აბა და მე უნდა შემოგთავაზოთ სუპერ თამაში თქვენ თუ წამომყვებით ამ სუპერ თამაშზე ამ სტუდიაში შემოვა 2-5 სადაც დევს ერთში ბანკროტი მეორეში გაორმაგება წაიღეთ და თოფს მოკიდეთ ხელი წაიღეთ სახში ან წახოთ გაორმაგებული თანხით ან და რა არა ხო და რა არა რა კითხვა არ არის აირჩიეთ 2-დან 1 1-ში არის გაორმაგება 1-ში რა ვქნათნა მიდი ეკა რა ვქნა ნატურათვის კოკა წყალს ვერ მოიტანს ეკა აიღე ფული წამოდი სახში აი შეგიძლიათ ქალბატონი ნათიას რჩევა გაითვალისწინოთ აიღოთ ფული სახში და წახვიდეთ არა დიდი რაცო ისარჯობია დიდი დიდი ჯობია დიდი ჯობია ბევრი ბევრი მაგრამ ბევრი ბევრი არ იქნება ის რა იქნება ბანკროტი 50 50 ხო ისურვებს არ ამაშაც კარგა მე ნერვიულობა მე არ შემიძლია რა გადაშენ მე ნერვიულობ მოდი მაგრამ 7 წევიდეთ სახში 7 წახოთ სახში გამარჯვებული არ თამაშობ სუპერ თამაშს და 1180 გულით შესაბამისად 1180 ლარი ჩვენი ორი უმაგრესი გამარჯვებული მივგზავნება სახში დიდი მადლობა ნატურალური კოსმეტიკა კორეიდან რა კარგია მიზონი PSP-სგან ნებისმიერი ასაკის და საფის კანის. თალმოგენა რომელიც დაამზადებულია ლოკოკინის უცინის ექსტრაქტით. ანუ უცინის ექსტრაქტზე. ექსტრაქტზე. მადლობა. დიდი მადლობა ჩვენს მეგობარ კომპანია PSP. მადლობა. სულ ცოტა ხნით საჩუქრები მან დატოვეთ და ფინალური სიმღერა შევასრულოთ ერთად სცენაზე. შენა დაგისრებები, შენი შემოგევლები, ჩემო სამშობლო მდარეო. წავიდა. ჩემო სამშობლო ხარეო სალამ ჩემი სტუმრები ღერიან მე დაგემშვიდობე ვით შევხვდებით რა თქმა უნდა პარასკევს ისევ ამარხდე ისევ ამ დროს ვიყავ